მოემზადე მომავლისთვის, მოემზადე დასაქმებისთვის, გასაუბრებისთვის მომზადება. Თუ დამსაქმებელმა გასაუბრება შემოგთავაზათ, მაშინ თქვენმა რეზიუმემ და სამოტივაციო წერილმა პირველი დადებითი შთაბეჭდილება უკვე მოახდინა. გასაუბრება დასაქმების გზაზე როგორც წესი გადამწყვეტი ეტაპია, ამიტომ მისთვის კარგად მომზადება წარმატების საწინდარია. გასაუბრებამდე კიდევ ერთხელ კარგად გადახედეთ გამოცხადებული ვაკანსიის მოთხოვნებს. მოიძიეთ ინფორმაცია დამსაქმებლის შესახებ, დაინტერესდით მათი ორგანიზაციული ღირებულებებით, მიზნებით და საქმიანობით. ეს დაგეხმარებათ უფრო ცვლად ისაუბროთ იმ კითხვებზე, რომლებიც შესაძლოა გასაუბრებაზე დაკისვან. ინფორმაციის მოსაძიებლად გამოიყენეთ კომპანიის ოფიციალური ვებგვერდი ან სოციალური მედია. წინასწარ დაფიქრდით შესაძლო კითხვებზე და ჩამოაყალიბეთ თქვენი პასუხები. გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ხშირად დამსაქმებლები კანდიდატის მოტივაციით, მისი ძლიერი და სუსტი მხარეებით, განსაკუთრებული უნარებითა და პოტენციალით ინტერესდებიან. შეეცადეთ წინასწარ მოემზადოთ ამ შეკითხვებისთვის და კარგად ჩამოაყალიბოთ სავარაუდო პასუხები. შეიძლება დახმარება მეგობრებს ან ახლობლებს თხოვოთ. გასაუბრების პროცესი შესაძლოა სტრესული აღმოჩნდეს, ამიტომ მეგობართან ან ოჯახის წევრთან ერთად ვარჯიში აუცილებლად დაგეხმარებათ. საგანგებოდ შეარჩიეთ ჩაცმულობა, რომელიც თქვენს პროფესიონალიზმს გაუსვამს ხაზს და დადებით შთაბეჭდილებას მოახდენს დამსაქმებელზე. გარდა ამისა, გასაუბრების დროს თავს კომფორტულად უნდა გრძნობდეთ, ამიტომ ტანსაცმლის შერჩევისას ესეც გაითვალისწინეთ. წინასწარ დაგეგმეთ მარშრუტი და გამოყავით საკმარისი დრო გასაუბრების ადგილზე მისასვლელად. მნიშვნელოვანია არ დაგაგვიანდეთ, ეს თქვენ ორგანიზებულ და პუნქტუალურ ადამიანად წარმოგაჩენთ. გასაუბრებისას პირველი შთაბეჭდილება ყოველთვის მნიშვნელოვანია. გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ღიმილი, ხელის მტკიცედ ჩამორთმევა და თვალით კონტაქტი ინტერვიუერს თქვენ მიმართ დადებითად განაწყობს. ინტერვიუს პროცესში იყავით თავდაჯერებული და თავაზიანი. კარგად მოისმინეთ შეკითხვა და შემდეგ უპასუხეთ. თუ მისი შინაარსი არ გესმით, სთხოვეთ ინტერვიუერს და აზუსტოს. პასუხების გაცემისას იყავით თანმიმდევრული, ისაუბრეთ გასაგებად და აუჩქარებლად. ყურადღება მიექციეთ თქვენი სხეულის ენას. ეცადეთ არ გადააჯვერდინოთ ხელები და იყოთ აქტიურ მჯდომარე პოზიციაში, რაც გულისხმობს მხრებში გამართულ ჯდომას და დამსაქმებელთან თვალით კონტაქტს. დარწმუნდით, რომ ელექტრონული მოწყობილობები, მაგალითად ტელეფონის ზარი, პასიურ რეჟიმზეა გადაყვანილი და ინტერვიუს პროცესში ხელს არ შეგიშლით. ინტერვიუს დასასრულს იყავით აქტიური და თუ კითხვა გაგიჩნდათ, მაგალითად როგორია სამუშაო განრიგი და გვთავაზობს თუ არა კომპანია ჯანმრთელობის დაზღვევას, დაუსვით ისინი დამსაქმებელს. ბოლოს ინტერვიუერს თქვენთვის დათმობილი დროისთვის მადლობა გადაუხადეთ და დაემშვიდობეთ.